30-იანი პატიმრო მიუსაჯეს კივი მუქერია სანდრიაში ქართული ოსნების აქტივისტი პოლიციამ წრიულმანი ხულიგნობის ბრალდებით აიყვანა. ადვოკატ პატა ფრანგიშვილის განცხადებით მას ბრალდებულის მონახულების საშუალება არ მიეცა. ადვოკატის განცხადებით კივი მუქერიას პატიმრობა უსამართლოდ მიუსაჯეს. აიყვანეს ახლები პირები. აკავების მომენტში უვლებიან რომ არ მომწეს საშუალება შეხვედრილიყავი ჩემ დასაცავს. მითხას დაარღვიეს მის კონსტიტუციური უფლება და პირდაპირ გამოყავთ ახლა სასამართლოზე. და როცა ვეკითხები რომ ან რა შეედება ბრალი, ან რატო წამოიყვანეთ ყველაფერზე პასუხი, ყველაფერს გაიგებთ სასამართლოზე. ეს არის უკანონობა და ადამიანის უფლებების დარღვევა. სად მიყავთ კაცო ადვოკატი ვარ გამაგები? სად მიყავთ? სად მიყავთ?